მადლობა. მოკლედ ღოჩაღ, როლა. გაიხარეთ. დიდი მადლობა, კარგი იყო. კარგი იყო და თან 2025 წელი ასეთი იმ საუკუნის თუ რა ვიცი რამდენი საუკუნის დაპირისპირების შერიგებისკენ გადაიდგა პირველი თბილი ნაბიჯები, თქვენ გენაცვალეთ მე ჩემი გურჯაანი თელავის მიმართულებით. ეგრე იყოს, ეგრე. ვაჟას ერთი პატარა ლექსიც რო დავამთავრო და თან ისევ ეგრე ამთავრებს იქ. მე კი სხვანაირად ვამბობ ხოლმე ბოლოში რომ ნახე როგორ ამბობს რომ მე ვეღარ ჩავალ ტფილისა, ვეღარ ავნახავ თვალითა. თვით ქართველთაგან შემუსრულს და სავსეს ბოღმა ბრალითა. მე ისევ ხევსურეთს წავალ, ერთგული ძმანი არიან, ან არა წავალ თელავსა, თელავი მიყვარს ძალიან. აი, ესე იგი, ეს მე მგონი მართლა შერიგებას აპირებ. ვა, მარტო აბა ტყუილი შერიგება რა ბრავო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩემო ძვირფასო მეგობრებო და უკვე ახლო ნათესაებო. შინაურებო. ჩვენი სტუმრები იყვნენ ძა-ძმა ოქროპირიძე ახალაძეებისა. მე და შენ ამ თქვენ სტუდიაში მოხვედრით. ამის შემდეგ მე და შენ როგორ ქვამარილი ეგრე უნდა ვლოკოთ ერთმანეთს.